დღევანდელი შეხვედრა ეხებოდა კინდერს, ფერმერ ქალებს, რა გამოწვევები აქვთ, რა პრობლემები აქვთ და ვისაუბრეთ ამის შესახებ. ნაყოფიერი ტრენინგი იყო ჩემთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ახალი ინფორმაცია გავიგე ამ საკითხთან დაკავშირებით და მომავალში აუცილებლად გამოვიყენებ სამომავლოდ. სპეციფიკური მიზანი მაინც არის ის, რომ მევკარტოფილეობის დარგში ამ რეგიონისთვის დამახასიათებელი თავისებურებები გამოიკვეთოს, რა წინააღმდეგობები არის აქ ქალებისთვის და მამაკაცებისთვისაც და როგორ დავძლიოთ ეს წინააღმდეგობები და როგორ ვუზრუნველყოთ, რომ ქალები და მამაკაცები თანაბრად იყვნენ ჩართულები მევკარტოფილეობის საქმიანობაში. გენდერის საკითხებთან დაკავშირებითაც ხდება დისკუსია, ანუ რას ფიქრობენ, რას წარმოადგენს გენდერი და ამასთან დაკავშირებით, რა მდგომარეობა არის ზოგადად საქართველოში, ასევე სოფლის მეურნეობის დარგში.